განაგრძობთ ეთერს. წელს ელექტროენერგიის მოხმარება დაახლოებით 5%-ით გაიზარდა. ამის შესახებ ეკონომიკის სამინისტროს მიერ დამტკიცებული საპროგნოზო ბალანსიდან ვიგებთ. ამ მოთხოვნას სახელმწიფო ადგილობრივი გენერაციის ობიექტებით სრულად ვერ უპასუხებს, ამიტომ იმპორტირებული რესურსით სარგებლობა წელსაც მოგვიწევს. როგორია წლევანდელი პროგნოზები და მათზე რეაგირების რა ხედვა აქვს კერძო სექტორს თუ მთავრობას? ამის შესახებ დავით ჯავახიშვილი საუბრებს დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ეკონომიკის სამინისტროს პროგნოზით წელს საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება 14 მილიარდ 312 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბებს, რაც გასული წლის მაჩვენებელზე, საიდანაც დეკემბრის მონაცემები ჯერ დასაზუსტებელია, დაახლოებით 5%-ით მეტია. 2022 წელს ელექტროენერგიაზე მოთხოვნის დაფარვა სახელმწიფო შემდეგი ობიექტების დახმარებით გეგმავს. ჰიდროსადგურების საპროგნოზო გამოუშავება 10 მილიარდ კილოვატ-საათს გადააჭარბებს, თბოსადგურების გენერაცია 3 მილიარდი კილოვატ-საათი იქნება დაახლოებით, ქარისადგური კი დაახლოებით 86 მილიონ კილოვატ-საათს ელექტროენერგიას მოგვაწვდის. რაც შეეხება იმპორტ საპროგნოზო ბალანსის მიხედვით, საქართველოში 1 მილიარდ 885 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის იმპორტი იგეგმება. ამ მონაცემებიდან ჩანს, რომ წელსაც იგივე გამოწვევები აქვს ქართულ ენერგეტიკას, რაც გასულ წლებში დაგროვდა. რა არის პირველი რიგის ღონისძიებები საიმისოდ, რომ ენერგეტიკაში ინვესტიციები ჩაიდოს და ახალი სადგურები დროულად აშენდეს? ამ თემაზე ჩვენთან ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი საუბრობს. პირველი არის პრობლემა ადგილობრივ მოსახლეობასთან, იმიტომ რომ ეს როგორც ჩანს არის გადამდები, იმიტომ რომ თუკი ერთგან ხდება წინააღმდეგობა და ამ წინააღმდეგობის შედეგად არ ხდება რაღაცა ხესის მშენებლობა და გაჩერდა, ეს უკვე იქ სადაც არავინ ხმას არ ამოიღო, არავინ ხმას არ იღებდა, იქაც კი გადამდები იქნება და პრაქტიკულად მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენ აღმოჩნდებით იმპაქტის წინაშე, როცა ვეღარ ვაშვენებთ ჩვენს ენერგო სიმძლავრეებს. მეორე საკითხი უკავშირდება ბაზრის გახსნას, იმიტომ რომ ჯერ როგორც ჩანს, ჯერ კიდევ ბევრი რამე არ არის გარკვეული, იმის გამო რომ არ ვიცით ბაზრის ფასი რა არის და ისტორიული მონაცემები არ გვაქვს. ამიტომ ამ პლატფორმაზე ვაჭრობა ისტორიულად არ ყოფილა, შეიძლება პრობლემები დეველოპერებს შეექმნათ ფინანსების მოზიდვისა, კომერციული ბანკებიდან ან სხვა წყაროებიდან. აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით ჯერ ჯობია რომ ერთი წელი სიმულაციურ რეჟიმში დარჩეს ეს ბაზარი. ამ თემაზე კერძო სექტორის მოსაზრებებს ჩვენ საქმის კურსის ღამის გამოშვებაში დაუბრუნდებით. ბექა, მადლობა. ეს დავით ჯავახიშვილი იყო.